მიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. Ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჩიტანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. America s-a rumat în multa palata, statele s-au desfăcut și rusetii sparuli, canonii s-au adăugat sa ca un deblu actimigo, canonii sertei titavi, concretul sa cartul o să heba. Garda amisa, America l-a congres merebma, șerte bulli state bis prezident, zanul litmi martes, da mulțo de beron, nate și integrații zaze sa cartul o să hari de auciros. Am teme vzecta o zopt dialog stres, gata tema și usmen tertmanets. Usmen tertmanets. Mă găsesc un bici jurnalistii Zaza Citanova Gahlovart, da, și să vă amise dreș, ce nu sunt ertmaneț. Ce ne întrebăm de li, gata ce mi se tavari tema, cartul americului urtiertobi, interactivi schit, hoti aseti, Trump, is politici, spirobeb și logura apasept, cartul americul urtiertobeb. Ori eu tmuz de tormeti, terpeti, eu tmuz darvan, ori eu tmuz de tormeti, terpeti, eu tmuz de tramet, iar radio mi dispir de prieteni, telefonist, nu vrebi, sada ce gli-a dare cod, am chit, hoze gauzet, pasul higarda, mi se șegase, nu trum, ce gli-a dat gamu, axeonat, mocle, texturi, șet, obi numeți, numeri, zet, hraierti, șuidi, șuidi, rva. La ce echipăm tavar tema, americii și erte, bulistate, bistar, nu mă dinuta, Palatam, statele se desfacă când și rusetii sparuli canonii s-au ținut de gol să canonde bloacte miro. Canonii s-au tertit avi ucrainii s-au desacărtat os teritoriul lui Clionov bis desacevat zomi bis mireba situalisineps. Kerzot, America și erte bul statele bis administrație s-au exaliba imcă când bis mharda cera romlevic, abhazeti s-au dat chinolis regionist damu ki de bluba sa hiereben. Amavi canon și gaz erulia rusetii canonii s-au desacevat europei scoacă când și samu calocos a zogadoi bis harda sa cerat asi milioni dolari scamu copa. Finansuri de ahmareba, catalisinebulia, ahmusauli partnerul bisevrii sa hanci boi bistuisec. Este ahebi ruset ze economicului, de a politicului, de a muncii de blubișem țire bismiznit, eurocapșirtan ca purmebuli, asoțire bisevrii sa hmebis realizația ze da e hargeba. Gardea mi s-a chideverti tema, romelic sa americanului congresmele bis inițiativa se eheba, mat Donald Trump s-a mimat esterilit, am gzaunul lui Tanahma, disini prezident Smuco de Ben, rom NATO și integrații zgzaze, s-a cartos Hari de Auciros, nozdati congresmeni serilit și anișnul ei, economicul de politicul progresi, rom s-a cu anam bolo perie, ci miacția, Tavrovis Hdomaze, acum e mindea, și ca să nu tros, s-a cartos premier ministri, gamu ehmaura am temas, da, man ta de pita ce apasă es inițiativa congresmenta. Ori 92 11 88 ori 92 11 99 iar radio mi dispir de prieteni telefonist numărul să șeglia dareco da am temaze gamutco tveni azri da să am dagurecot să telefonul dialog șemuctavset profesor Vasil Kacherovas gavesaurebit America Tsonovis Institute directors საღამშვიდობის ბატონო ვასილ. Მოგწონთ. დიდი მადლობა რომ ახერხებდა გვერდობით პირდაპირ ეთერში. Bătunul Vasil, ce n-a spus ziritat sa sa obră tema, ți-am uțet isiahle, romelic, ehebam, ruse disparul legal în isați ne-au degot, mirebul sa ca un dublu act, ok, anis gahma, albat isi, te-am ișe sa heb, rașe pase bas, misem dis, am act da, ruguria, misi, juridiuli, zala, se tocat, ramdinet, ona dies documenti. Nu e chiar titlul romelii documente care se depășește și zona de salvatare a bugetului documente. Noi să spunem de la Sagrodia, hoda, noi să dai pe bugetul și mai bine la Zidia, dar e la zona de la Dalian serios. Americile mi fost să le serios la Tugură, dar nu s-a dat de și Romis Nahops, ce s-a mai visat, cadă s-a dat ca da fântă, dar când s-a tuns ca pe ea. Asta e lirica, e chiar tipul, zic, dacă Dalian nu știu la momentul ea, da, la vizită, nu, ce unică nu se zale cargi, da, s-a sargeblu, da, ești la amale grus, așa că te am dit, dar a rață, e pe care mai cazul e totului, și pot să vezi ce se umbră, mai gram, ai fi impulsi, Robertsă, Trump e glieri, Tauro, Bidanara, glieri politici, da, ritme, ești, gamis nuli, crede de vita, Tauro, vita, e scuola per i ara marto americasia, lui asa grulli, e congres, vende de congresia, mi le vuole bagra, che di congres stanno sac mo, nago per i tana, se uno, che da i scuola, gambo ci da scuola, allora mai c'è tri sacri, da Tauro, soli, concretoli, sacri, disconcretoli, cada tu e ti sinistelo, ma, Romelic Sven Boniaco da Obama's administrația. Ești un mod cu ala sferoși, am o citeva da, aia mi poseu da, ala martu America, ala medu celi, pali su pali samu caroț, da, e citeva treu oamă, pe hola pe lefretă gata de aduria, ne-am zis la gheamii, dar am set cam o scolă, scoși în abice, am zis mă cu ala magnum, că e citeva rupi sam preșiți,
იქნება ნავიჩები არა საქართველოს ტერიტორიულ ძლიანობასთან დაკავშირებით და თემა ღვთისმსახურების ამ თემამ გამოიწვია კვლავ და აქ დასაკვირველი ოთხი მომენტია თვითონ ტრამპის ადმინისტრაციის დაინტერესება რეგიონში არსებული პრობლემებით და უპირობოდ ქართული ძალების საქმიანობაც და ბათან ეფექტური და თანამშრომლობის ძეცება და ნუ ნახოთ ვიცით ახლა მიიღო ჩვენი მინისტრის ანალიზ საქმეთა ახლა საუბარია ჩვენი პრემიერ მინისტრის ვიზიტზე ახლა არის ინგლისის ზუსტად პრემიერ მინისტრ პრეზიდენტ ვიცეპრეზიდენტ პრეზიდენტ მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ეს იგი გადათმული ნაბიჯია გაცილებით უფრო სწრაფ და დინამიური ასპექტში ისე დაუშვეთ ობამას ადმინისტრაციასთან თუმცა მე იმის ხმა კი არ პიდა რომ ობამას ადმინისტრაციასთან ჩვენ რაღაც უკაყოფო საქმიანობა ჰქონდა არა ძალიან კარგი და ეფექტური იყო მაგრამ ეხლა მე შეამეცნებდა რომ ჩვენ რო საქმიანობა კიდევ უფრო იზრდება საქმიანობის ტემპი და ხარისხი გასაგებია. როგორც ცნობილი გახდა, ამერიკელმა კონგრესმენებმა ტრამპს მისცეს წერილი და მოუწოდებენ, რომ ნატოში ინტეგრაციის გზაზე საქართველოს მხარი დაუჭირეს. მე ასე ვთქვათ, კარგი მესიჯია, მაგრამ რამდენად ჭირდებოდა იგივე ტრამპს ასეთი შინაარსის წერილის გაგზავნა? ამაში რამე ასე ვთქვათ, მექანიზმია ჩადებული, შეგნებულად გაკეთებული პოლიტიკური სვლა არის, ასე ვთქვათ, მიწოდებულია პრეზიდენტისთვის იმიტომ რომ მან შესაბამისი განცხადებები გააკეთოს ამის ფონზე, თუ კონგრესმა ასე ვთქვათ შეახსენა საქართველოს ნატოში წევრობის აუცილებლობა. ანუ პასუხს გაგცემდით კონტროლის ჩვენ უნივერსიტეტმა, თვით სახელმწიფო უნივერსიტეტმა გამოიწვია ძალიან სერიოზული ბრძოლა, ეგრეთ წოდებული ბარბარიზმების წინააღმდეგ. ანუ მესიჯი კი არა, გზავნები თუ აკეთებს ქართული სიტყვა და ჩვენ სხვადასხვა ჩვენ თუ არ ვიცი ჩვენ ენა და ჩვენ სახელმწიფო სტატი არ გამეთქვა. არა, მე გზავნილიც ვიხმარე და მესიჯიც. და ორივე ვიხმარე მე დასაგებად. ხო, დახელოთ ხუმრობთ იმედი არ მიცხოთ. პირიქით. და რაც ეხება ამას, იცით რა არის ყველაფერი ერთად არის. არა მხოლოდ რომ ტრამპს შეხვდება შეხვდება, თუმცა კონგრესის ასე ვთქვათ პოზიცია მისთვის ბუნებრივია საინტერესოა, რატომაც არა და რატომაც გოდი არ ვაი ჩვენი ქვეყნის მართ იქნება თანხვედრი. ну да შეიძლება სერვის მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენი ძვეთ ძრებს განსი განცხადებები არაერთხელ გაუკეთებია კონგრესს რომელიც ხარც უჭერდა საქართველოს ტერიტორიის ძლიანობას ნატოში მხარდაჭერას ან ორივე პალატაში მოხდარა ეს არა და ალბათ რაღაც გასა შეჭერს გაკეთება ეხლა 25 წლის თავზე დაკავშირებით ალბათ თარიღი უბრალოდ გამოყენებული მაგრამ თარიღთან ერთად რასაკვირველია თემის აქტუალიზაცია ხდება და ყოველ შემთხვევაში ტრამპისთვის შეიძლება ეს სიგნალი იყოს რომ კონგრესი ორივე პარტიაში და სხვა საკითხებთან დაუშვათ არ არის ხო ისეთ როგორც ობამა კერია და რაღაცა აი ამ საკითხში კავკასიის რეგიონში არსებული პრობლემების მიმართ ალბათ პირველში საქართველოსთან არსებულს გაგონილი კონსენსუსი შეთანხმება ორპარტიული ასე ვთქვათ თანამშრომლობის ძალიან ესეთი კარგი და დამოკიდებელი შედეგია რა ასე რომ ეს ხების მე შეწყვეტი ძალიან კარგი ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ერთხელ ვამბობ მომავალში პრეზიდენტის და კონგრესის ნაყოფიერი თანამშრომლობის კიდევ ერთ-ერთი სერიოზული წინაპირობა აი ამ თუნდაც იგივე საქართველოსთან მიმართებაში. ბატონო ვასილ, მაშინ როდესაც პრეზიდენტად მოვიდა ამერიკის შეერთებული შტატების ბატონი დონალდ ტრამპი, მის ირგვლივ ასე ვთქვათ განწყობა იქნებოდა ისეთი, რომ ეს არის ხისტი პოლიტიკოსი, რომელიც ლოიალურია რუსეთისადმი. მისი განწყობა არის ასეთი. ეს იყო ასე ვთქვათ პირველადი შეფასება და გარე ველი მისი პოლიტიკური შეფასებისას, ასე ვთქვათ პირველადი. თუმცა რაც დრო გადის, ნელ-ნელა იკვეთება, რომ ეს ასე ცალსახად არ არის და მოსალოდნელი იყო, რომ ასეც იქნებოდა. ამ ფონზე
შესაბამისი განცხადებები, რომლებიც შტატებიდან ისმის, ასე ვთქვათ, იმ წინა შეფასების ლოგიკაში არ ჯდება, თუმცა გასაგებია, რომ განვითარება ალბათ ასეთი იქნება. თქვენი შეფასები, თქვენი აზრით, როგორი ტიპის პრეზიდენტი იქნება უკეთესი საქართველოსთვის, ანუ როგორი ტიპის ურთიერთობა იქნება საქართველოსთვის მომგებიანი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის პოსტზე, როგორი ადამიანი იქნება უმჯობესი ჩვენთვის იმისთვის, რომ მას კონდეს ადეკვატური ურთიერთობა რუსეთთან და მათი ურთიერთობების ფონზე ჩვენ რომ მეტი ვიხეროთ. აი, როგორ დონალდ ტრამპის ფსიქოპოლიტიკური ტიპაჟის მქონე ადამიანი საქართველოსთვის თავისი პოლიტიკური მიზნების მისაღწევად რუსეთთან ურთიერთობაში ხელმოსაჭედია, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულად. Ну, ძალიან რთული, ასე ვთქვათ, კითხვა გამისთვის, მაგრამ ძალიან საინტერესო. დავიწყოთ იქიდან, რომ მე თვითონ ამ აჩვენების პერიოდში მე ახლებოდი ამ ახალი მას მედიის აი ამ კლიშეს, რომ ესეთი ტრამპი არის რუსეთის მეგობარი და ამის რუსეთმა დასვა ტრამპი. გახსოვთ საქართველოს პირველ პრეზიდენტს უყვარდეს ეს ჯერ გაბრაზებული და ვიღაცაა ეს თქვა, რომ ესენი კრემლის აგენტები არიან. ფაქტობრივად აი ამ ნიუსებმა, რომელსაც შემდგომში ახალ ამბებმა უკაცრავად ბარბარისგან გამოყვიდეს, მაგრამ ეს ბუდაშია სიტყვა fake news არა, CNN-ს რო შეუწია ტრამპმა. ფაქტობრივად ეს ძალიან ხშირად ფანტაზიის ნაყოფი იყო, არა? იყო ვიღაცის რო ტრამპის ადმინისტრაციის და ამერიკის რო ვიღაცა მოღვაწე ვიღაც რო შეხვდა დიპლომატს ან ეთიკით კონტაქტები, იქ ის უზარმაზარ ინტერიერ, რომელიც უზარმაზარ გავლენას ახდენს მოვლენაზე და ფიქრებს ყველასთან, ხო, რუსეთთან, ჩინელებთან და ბალაიზელებთან და სომხებთან და ქართველებთან და რა ვიცი და ყველასთან, ხო, პალესტინელებთანაც ურთიერთობა და ეხლა ვიღაცა რაღაცა როძიღა ჩეხსა ყველაფერს ხვიჭით ქოთან საიდან იქიდან იქიდან მოამბოო ხუმს, არა, ყველაფერს იგივე შეხვედრა თუ რაღაც კონტაქტი თუ დალაპარაკება ერთია და დაუშვათ ის, რომ შენ რუსეთის ინტერესების განტანებელი იყოს შენ ქვეყანაში, მეორეა ბუნებრივი ეს კაცი აღსპოტა, არა, ფაქტობრივად მას სამშობლოს ღალატში ძებდნენ, ბრალს ეს ის კი არ იყო, რომ რაღაცა არასწორად აკეთებს და ახლა პოზიცი გადიშტავს და ისე გავლენის აგენტი ხარ, ამას სამშობლოს ღალატი მეტი რა არის, ხო? ფაქტობრივად გამარჯვებაც კი გაუფასურეს გარკვეულწილად. არა, უნდა იყოს ამის ხო, ამის ყველაფერს ესე გაბარჯებული, რათა გახოსო ის ყვირილი ახლა, აღჭი და ცხელობი, ხო? რაღაც კონტაქტები რაცას რაღაცა შეიძლება კონცენტ და ამას ტიჩუე ესეთი რაღაცა რაღაც საუბრეთ, რომ რუსეთის ამ სპელობების წინააღმდეგ არის რომ ჩაერთოს ქვეყნის ცხოვრება და რუსეთის ყველა ქვეყანა ცდილობს რაღაცა თავისი გავლენა განახორციელოს, ხო? სხვა საქმე რამდენად აქვს ამის რესურსი და რამდენად ახერხებს. ამიტომ ის ქცევა ქერა რეალურ სტატუსს მასპეცი იკონებს და ჩემი საძი დაძლიერდება და არამედ რეალური ტრამპი არის ის ტრამპი, რომელიც თავის ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებს, როგორც მოქმედებს დღეს, ხა? ის რომ მას უნდა ეცადა და უნდა ეცადოს კიდევაც რუსეთთან დაარეგულიროს ურთიერთობა, თუ შესაძლებელია რაღაც პრობლემები პოზიტიურად გადაწყვიტოს, ეს მისი სამუშაოა და მოვალეობაა. და ჩვენ სხვა საქმე რუსეთის ინტერესები არ უნდა გაატაროს ამერიკის ინტერესების ხარჯზე. ამიტომ მან თოთი აი ამას შეიძლება შევწახდეთ და ჩვენთვის მე პირადად წერა, რომ რას უფრო ძლიერი იქნება ამერიკა, არა, ის უფრო ეფექტური იქნება მისი მხარდაჭერა მსოფლიოში სამართლიანობის მიმართ და მათ შორის ჩვენი ესე იგი ვიტყვე ძლიერი და აგრესიული მეზობლისგან ზაფის ასპექტში და ნუთო დასაკვირველი იწარმოებს მოლაპარაკები ძლიერ ამერიკასთან, თვითონ ეს ძლიერი ამერიკა ჩვენი მოკავშირეა, ხო? დასაკვირველია ძლიერ ამერიკის და რუსეთის მოლაპარაკება უფრო ეფექტური შეიძლება იყოს, ის რომ ძლიერი ამერიკა ლაიტუ დაუკვა საქართველოს იქნება საუბარი, უფრო პროკარტულ პოზიციას დაიკავებს, უფრო მტკიცედ დადგება საქართველოს ინტერესების დასაცავად. ბუნებრივია საკუთარი სტრატეგიული ინტერესების და გამომდინარე დაავადებას ეშლება, რომ აი ამერიკა რას გეხმარება, ამ თავის სტრატეგიული ინტერესების რეგიონში და ჭირდება მათ რაც დემოკრატიულ ქვეყანა და რაც უფრო ასე ვთქვათ სანდო ქვეყანა იქნება პლანეტაზე, მას ეს ჭირდება წინ და პრაგმატული მომენტის და როგორ ვიყოფა რაღაც დემოკრატიის იდეალებზე, არა? ასე რომ მე მაჩვენებელი ამერიკა
Trump-ის ლიდერობით არსებული ძლიერი ამერიკა გაცილებით უფრო ეფექტური იქნება ჩვენთვის, ვიდრე ბაიდენ ადმინისტრაციის მოყმანი ამერიკა, რა, თორე ამერიკა მაშინაც კარგი ურთიერთობა ჰქონდა, მაშინაც საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობდით, მაგრამ შეიძლება მეხმე ჯერ ვაზრიათ ამას და მეჩვენე და ხო იცით სასურველი რაღაცა რეალობაც მინდა დავხატოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძლიერი ამერიკა და თავხარად ტრამპზეგარი ამერიკა გაცილებით უფრო ეფექტურ მოლაპარაკებებს დაკარგავს, როგორც მოწინააღმდეგებთან, ასევე თავის მეგობრებთან და გაცილებით უფრო სამთო პარტნიორი იქნება ისიც, თუმცა უმცროსი პარტნიორებისთვის, როგორც საქართველოა. ასე რომ, ასე მე ის რაც შეეხება სიხისტეს, ის კაცი სულაცარია, სიხისტე ძალიან კარგად საუბრობს, ძალიან ფლექსიბელურია, ძალიან კარგად თანამშრომლობს თავის მთავრობასთან, კონგრესთანაც და არ საარჩევნო პოლიტიკა ერთია და რეალური პოლიტიკა მეორეა რა. და მე ხედავ თითქოსში ძალიან მოძაშია მომხადებში მასპედის მიერ, ნუ თუ ვიზმა მემარჯვენია მაშინვე პუტინს უკავშირებდა და სამ ვიცი ამ ქალბატონზე ლეტოცის არ იყოს არა, ფოტოს მოსახლეობის ნაწილია არა და ნახევარ ხმა მემარჯვენეებმა მისცეს ტრამპს და შეიძლება საფრანგეთში დაეღო ისეთ ზიარებები, იქაც შეიძლება ესეთი რამე მოხდეს ხო, ამიტომ ის დახატვა ეს კლიშე მოწინააღმდეგეს რა თქვა უარე რაც მადლობა, უნდა მოგახსენოთ ბატონო ვასილ და უღრმესი მადლობა დავასრულოთ ჩვენი დიალოგი. მადლობა, რომ ასეთი დიალოგი შედგა ჩვენ შორის საინტერესო. მადლობა პროფესორი ვასილ კაჭერევა, ამერიკაცოდნეობის ინსტიტუტის დირექტორი, გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ გადაცემა რამდენიმე წუთიანი სარეკლამო პაუზის შემდეგ გაგრძელდება და ველოდებით თქვენ ზარებს. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 2921188 2921199. კლავ პირდაპირ ეთერში ფუნდება გადაცემა უსმენთ ერთმანეთს, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ. ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემაა ქართულ-ამერიკული ურთიერთობები, ინტერაქტივის კითხვა კი ასეთი: ტრამპის პოლიტიკის პირობებში როგორ აფასებთ ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებს? 2-92-11-88-2-92-11-19-ია რადიო იმედის პირდაპირ ეთერის ნომრები და ინტერაქტივის კითხვაზე პასუხის გასაცემად დაგვიკავშირდით ამ ნომრებზე. აქვე შეგახსენებთ, რომ გადაცემის მეორე ნაწილში, მისი ფორმატიდან გამომდინარე, შეგიძლიათ თავარ თემაზე საუბრის გარდა დარეკოთ და პირდაპირ ეთერში ისაუბროთ იმ სოციალურ ტიპის პრობლემებზე, რომლებიც თქვენ გაწუხებს, ჩვენ კი ესევე დაგავშიროთ იმ ორგანიზაციებს, რომლებსაც შეუძლიათ თქვენი სოციალური ტიპის პრობლემების გადაჭრა. 2-92-11-88-2-92-11-88 კიდევ ერთხელ გავიმეორებ რადიო იმედის ნომრებს და სანამ ამ ნომრებზე თქვენ დაგვირეკავთ, კიდევ ერთ სატელეფონო დიალოგს შემოგთავაზებთ. ამჯერად საზოგადოებრივი მაუწყებლის ანალიტიკოს რეზი ქოიევას გავესაუბრებით. აღმშვიდობისა. გამარჯობა, მოგესალმებით. მიესალმები რადიო მსმენელს. დიდი მადლობა, რომ ახერხებთ და გვერთობით პირდაპირ ეთერში. რეზი, მოკლედ თქვენთან ინტერაქტივის კითხვით დავიწყებ დიალოგს. ტრამპის პოლიტიკის პირობებში როგორ აფასებთ ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებს? ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ტრამპის მოსვლის შემდეგ საქართველო, სამხრეთ კავკასია და საერთოდ პოსტსაბჭოთა სივრცე არ იყო მისთვის პრიორიტეტული მიმართულებები. იგი აქცენტს ძირითადად აკეთებდა უფრო სხვა რეგიონებზე. კერძოდ თავდაპირველად ეს იყო ახლო აღმოსავლეთი, განსაკუთრებით სირიაში გააქტიურდა და ირანის საწინააღმდეგოდ პოლიტიკას აწარმოებდა, ხოლო შემდგომ უკვე სამხრეთ ჩინეთის ზღვა, ჩინეთთან ურთიერთობები და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ჩრდილოეთ კორეის საკითხი. და ამ პირობებში, მას შემდეგ რაც საქართველოს და კავკასიაზე რუსეთას თუ ამერიკის დაპირისპირების ხაზები უკვე ახლა გადის, მას შემდეგ რაც საქართველოს ნორმალიზაციის პოლიტიკა დაიწყო და რუსეთმაც ასე ვთქვათ უფრო სხვაგან მოახდინა თავისი საგარეო ძალის აქტივაცია, კერძოდ სირიაში, თუნდაც ბალკანეთზე ან უკრაინაში, მას შემდეგ ჩვენ აღარ ვიყავით ასე ვთქვათ დღის ეს რიგში ამ ორი ქვეყნის შორის ურთიერთობებში. ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ ტრამპის მოსვლის შემდეგ საქართველოს გააქტიურება, ასე ვთქვათ, საქართველოს დღის ეს რიგში დაყენება სწორედ აი ბოლო 2-3 დღის განმავლობაში მოხდა. გასაგებია. ის აქტი, რომელიც მიიღო
ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ, რომელიც გულისხმობს რუსეთის ფარული გავლენის შემცირებას სხვადასხვა ქვეყნებში და აქ, ასე ვთქვათ, კონკრეტულად არის მითითებული ერთ-ერთი თავი საქართველოს და იქ ძალიან საინტერესო აღნიშნა, რომ შეერთებული შტატების ადმინისტრაციას ეგზოლება იმ ქვეყნების ხარდაჭერა, რომლებიც აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობას აღიარებენ. ეს, ასე ვთქვათ, მინიშნება დოკუმენტი, ფურცელი, რომელიც სახეზღებულობს ოფიციალურს და, ასე ვთქვათ, იქნება ერთ-ერთი მექანიზმი, რომელიც, ასე ვთქვათ, უნდა გამოიყენოს და განავითაროს უკვე პრეზიდენტის ადმინისტრაციამ. ასეთი სახის იქნება ეს დოკუმენტი თქვენი შეფასებით, თუ დარჩება ერთ-ერთ რიგით დოკუმენტად განცხადება თუ შეფასებად? Ამ შემთხვევაში მე მგონი აუცილებელია განვიხილოთ, რომ ეს დოკუმენტი მიღებულია, ასე ვთქვათ, ამერიკა-რუსეთის ურთიერთობების ფორმატში და ამ ხევარის იგი საქართველოს სასამართლო მხარდამჭერი. გასაგებია, რომ ეს არის ერთგვარი გაფრთხილება სავარაუდოდ იმ სავარაუდო ქვეყნებისთვის, რომლებიც შესაძლოა სამომავლოდ გეგმავდნენ ან განიხილავდნენ აღიარების თემას აფხაზეთის ან ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის აღიარებას. თუმცა როგორც ცნობილია, რუსეთის როგორც ციბალო პერიოდში ნამდვილად არ აქტიურობს ამ მიმართულებით და ასეთ ქვეყნების რიცხვი მცირეა. თუმცა ეს არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებული კონგრესის ერთგვარი მოწოდება დონალდ ტრამპის ადმინისტრაციისადმი, რომ მან, ასე ვთქვათ, არ დაივიწყოს თავისი მოკავშირეები პოსტსოვიეტურ სივრცეშიც და ამ რეგიონსაც სათანადო ყურადღება დაუთმოს. გასაგებია. ძალიან ხშირი არის საუბარი იმას შემდეგ, რაც 2012 წელს საქართველოში არჩევნები ჩატარდა და შეიცვალა ხელისუფლება. ამის შემდეგ ხშირად გვესმის საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ აი საქართველომ გადაუხვია ევროატლანტიკურ გზას, უფრო რუსეთისკენ ვართ, შემდეგ კეთება შეფასებები, რომ არც იქით ვართ, არც აქვით, ცდილობთ შუალედური მდგომარეობის დაჭერას და ასე შემდეგ. თქვენ პირველ კითხვაზე პასუხის გასცემისას ამ საკითხს გარკვეულწილად გაეცით პასუხი, შეეხეთ და შეიძლება განვარცოთ ეს მდგომარეობა. დღეს რა მდგომარეობაშიც ვართ? Ну, фактически ვცდილობთ, როგორც ალბათ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვცდილობთ ბალანსირებას, ხო, ამ ორ ძალას შორის. გამოგვდის, რამდენად სწორი პოზიცია გვაქვს და როგორი იქნებოდა უმჯობესი ჩვენი მოქმედება? ამ ეტაპზე ჩემი აზრით მე ვერ დავეთანხმებოდი ეს თქვა იმ ალარმისტულ და განცხადებებს, რომლებიც ამბობენ, რომ თითქოს საქართველომ გადაუხვია პრო დასავლე პრო ევროატლანტიკის და დაბრუნდა ან აღმოჩნდა რუსეთის ორბიტაზე, რადგანაც საქართველო კვლავ დეკლარირებულ ადმინისტრაციას ევროატლანტიკური სტრუქტურებისთვის და გარკვეულ წარმატებებსაც მიაღწია 2012 წლის შემდეგ, როგორც ის საბოლოოდ კონსტიტუციის პროექტშიც კი იწერება უკვე საქართველოს სწრაფვა ევროატლანტიკური ინსტიტუტებისადმი. ახლა რაც შეეხება რუსეთთან ურთიერთობას, ეს არის ჩვეულებრივი ნორმალიზაციის პოლიტიკა, რომელიც ნიშნავს გარკვეულ სფეროებში დაახლოებას, თუმცა ორივე მხარე თავიდანვე შეთანხმდა, რომ ისინი არ გადაკვეთდნენ ეგრეთ წოდებულ მათთვის სხვა წითელ ხაზებს, რაც საქართველოსთვის არის აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა სტატუსის საკითხი. რუსეთისთვის ეს წარმოადგენს, ასე ვთქვათ, როგორც თავად აქვს განცხადებული თავის საგარეო პოლიტიკის კონცეფციაში, ახალ რეალიებს სამხრეთ კავკასიაში. აი ამ ნორმალიზაციის პოლიტიკის პარაგლებში ეს მხარეები არ ეხებიან ამ ასე ვთქვათ საკითხებს და საუბარი მიდის სხვა თემებზე. შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად გარკვეულ წარმატებას ნორმალიზაციის პოლიტიკამ უკვე მიაღწია, რადგანაც მოხდა ვთქვათ სავაჭრო ეკონომიკურ სფეროებში დაახლოება და მოხდა ასევე იმ ასე ვთქვათ დადაბული ტონის შემცირება, რომელიც ამ ორ ქვეყანას შორის არსებობდა 2000 წლის ომამდე და გარკვეულწილად ომის შემდეგაც. თქვენი აზრით იდეალური ქმედება საგარეო ურთიერთობებში საქართველოს მთავრობის როგორი ქცევა იქნებოდა? ამ ლოგიკით გაგრძელება ურთიერთობისა თუ რაღაც მიმართულებებში გააქტიურება კაცრი აქცენტების გადატანა? ჩემი აზრით ამ ეტაპზე უნდა გავითვალისწინოთ, რომ საგარეო პოლიტიკა არ არის დამოკიდებული მხოლოდ ერთი მხარის, ასე ვთქვათ, განწყობაზე დამოკიდებული, ანუ მას შეიძლება საპასუხო რეაქციაც მეორე მხარისგან. მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე საქართველოს საგარეო პოლიტიკა საკმაოდ, ასე ვთქვათ, სწორად არის ჩამოყალიბებული. იგი
ახერხებს გარკვეულ წარმატებებს მიღწევას, თქვა ევროატლანტიკური ინტეგრაციის კუთხით, იქნება ეს რმა და თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმება თუ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხები. Და გარკვეულწილად იგი ახერხებს ასევე, რაც მე ვთვლი, რომ ზოგადად თქვა წარმატება არ იყოს დაპირისპირების არეალი, ასე რომ ორდიდ ძალასა დასავლეთი გარკვეულწილად ამ დაპირისპირებამ გადაინაცვლა საქართველოდან და ეს საქართველოს უფრო მეტი ყურადღება მიაქციოს ქვეყნის შიდა პრობლემებს, ქვეყნის განვითარებას, სხვა საკითხებს. ამიტომაც ვთვლი, რომ ამ ეტაპზე საგარეო პოლიტიკაში სხვა სხვა გარკვეული სფეროების გააქტიურება საკმაოდ სასურველი იქნებოდა, თუმცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენი სურვილზე ასე ვთქვათ დამოკიდებული და საჭიროა საპასუხო რეაქციაც. და რადგანაც, როგორც აღნიშნე, ძალზე ბევრი კრიზისია მსოფლიოში სხვადასხვა ადგილებში, ჩვენ ყოველთვის ვერ ვიქნებით ასე ვთქვათ ამ მნიშვნელოვანი ქვეყნების ყურადღების არეალში. გასაგებია. დიდი მადლობა ტონეზე. მერე კიდე მადლობა. მოგესალმებით მადლობა რეზი ქოიო საზოგადოებრივი მოწყობის ანალიტიკოსი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. შეგასწრებთ დღეს ჩვენ ქართულ ამერიკულ ურთიერთობებზე საუბრობდით და ჩვენი გადაცემისთვის გამოყოფილი დროც პრინციპში დასასრულს უახლოვდება. ვიდრე ერთმანეთს დამშვიდობებით ტრადიციულად შეგასწრებთ, რომ რადიო იმედი და სოციალური ვებპლატფორმა vihelp.lg ერთობლივ საქმოქმედო კამპანიას ახორციელებენ. ამ კვირაში ჩვენ 5 წლის ივანე ძებნი ორს ეხმარებით, მას ცერებრული დამბლა აქვს და ესაჭიროება სარეაბილიტაციო მკურნალობა ჩინეთში, რომელიც 35137 ლარიღის. დამატებითი ინფორმაციისთვის შეგვიძლიათ ეწვიოთ ვებგვერდს vihelp.lg და დაეხმაროთ დღევანდელ ბენეფიციარს და ასევე შეგვიძლიათ მის დასახმარებლად დარეკოთ ტელეფონის შემდეგ ნომერზე 0901701082, ეს არის ღირებულება 1 ლარია. მადლობ რომ უსმენთ ერთმანეთს. ნახვამდის. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 2921888 2921199 უსმენთ ერთმანეთს.